რამდენიმე სიტყვით შევეხო ჩვენს მიერ გამოცხადებულ რეფორმებს, უბრალოდ იმ ზომებს, რომლებიც მნიშვნელოვანია ჩვენი რეფორმების განხორციელებისათვის. Ატომ რაც ამას 10 პუნქტიანი უწოდეს, არ ვიცი, შესაძლოა ესეც დავარქვათ, მაგრამ თავი ქვაკუთხედი ჩვენთვის არის ამოსავალი წერტილი არის ჩვენი 4 პუნქტიანი სამოქმედო გეგმა, რომლის შესრულებისათვის აუცილებელი ზომები არის მისაღები იმისათვის, რომ ეს გახდეს რეალური ყველაფერი, რადგან ჩვენ საუბრობთ და ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია კოორდინაცია ამ შემთხვევაში და ამ კოორდინაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლი გახლავთ საბანკო სექტორი. ამიტომ მინდა გამოეხმაურო იმ აბსოლუტურად გაუფრთხილებელ ბრალდებებს, რომლებიც არაერთხელ გაისმა ამ დღეების განმავლობაში და განვაცხადო, რომ ქართული საბანკო სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ჩვენს რეგიონში და არა მხოლოდ. ჩვენ ყავს ძალიან მნიშვნელოვანი განვითარებული ფინანსური ინსტიტუტები და მათი ჩართულობა აი ამ რეფორმების პროცესში არის უმნიშვნელოვანესი. ისინი წარმოადგენენ ძალიან მნიშვნელოვან რგოლს ჩვენი ეკონომიკის განვითარების და ნებისმიერი უარყოფითი, მით უმეტეს აბსოლუტურად დაუსაბუთებელი ბრალდება ამ მიმართულებით იწევს ძალიან მნიშვნელოვან უარყოფით შედეგებს. ამიტომ ყველას მოუწოდებ, განსაკუთრებით მათ, ვისაც ჩვენ ხშირად ხედავთ ტელეეთერებში, რომ ამ მიმართულებით მეტი სიფრთხილე გამოიჩინონ და როდესაც საუბარია კრიტიკაზე, არავისთვის არ არის უცხო კრიტიკა, მით უმეტეს არც მთავრობისთვის და არც ერთ ინსტიტუტისთვის, მაგრამ ეს უნდა იყოს, როდესაც საფინანსო ინსტიტუტს ეხება საკითხი, ეს არ შეიძლება საჯარო იყოს, მანამდე სანამ ყველა არგუმენტი არ იქნება განხილული ინფორმატებში, რომელიც თავს აგვარიდებს ამ გზნობიარე ინსტიტუციებისადმი ასეთი ტიპის ბრალდებებს. კიდევ ერთხელ ჩვენი საბანკო სექტორისადმი ფინანსთა მინისტრმა განაცხადა და მეც ვიმეორებ, რომ ჩვენ გაგვაჩნია სრულინდობა, ვართ ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში და მათი მონაწილეობა და არა მხოლოდ საბანკო სექტორის, არამედ მთლიანად ბიზნესის და კერძო სექტორის აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმირების პროცესში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ ამას.